რუსთავის სპორტის სასახლეში საქართველოს პროფესიონალური კრივის კავშირის და რუსთავის მერიის ორგანიზებით კრივის გრანდიოზული შოუ გაიმართა. პროფესიონალური კრივის რინგზე სადებიუტო ბრძოლა მშობლიურ ქალაქში გამართა ოლიმპიურმა პრიზიორმა ლაშა გურულმა. ქართველის მეტოქე 6 რაუნდიან ბრძოლაში დაუმარცხებელი განელი მოკრივე ბერნად აბეი იყო, რომელიც გურულმა უკონკურენტოდ დაამარცხა. ასევე მსოფლიო ქამრის მომავალი პრეტენდენტის დაუმარცხებელი ირაკლი მელიქიშვილის შესრულებით მაყურებელმა 8 რაუნდიანი სარეიტინგო ბრძოლა იხილა. უცხოელ მეტოქეთა წინააღმდეგ მსოფლიო სარეიტინგო ბრძოლებში გიორგი ჭიღლაძემ და ლაშა კერესელიძემ იბრძოლეს ერთმანეთის წინააღმდეგ. მსოფლიო სარეიტინგო ბრძოლებში გამორჩეულმა ქართველმა მოკრივეებმა საქართველოს სხვადასხვა ქალაქების კრივის კლუბებიდანაც იასპარეზეს. კრივის გრანდიოზულ შოუს საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილიც დაესწრო. ბრძოლა მივიყვანე ბოლომდე, ესე ვთქვათ, მეც დავანოკდაუნე და სალსახად გავიმარჯვე, რო ვთქვათ. რაც შეეხება დანარჩენს დებიუტს, იცით, 6 ბრძოლა ქონა ჩატარებული, აქედან 6-ე მოგება, 5 ნოკაუტი, რა თქმა უნდა, ეს გამოცდილება არის, ეს არის თავდაჯერებულობა და ჩემთვის ეს იყო დებიუტი. ეს ჩემი მხოლოდ მესამე ბრძოლა იყო, მაგრამ ძალიან კარგი საწვრთნელი ბანაკი გავიარე. ძალიან ბევრ შეცდომებზე ვიმუშავე, რომელზეც ბავშვობაში ვერ მოვასწარი მუშაობა რაღაც მიზეზების გამო, მაგრამ მუშაობ შეცდომებზე ვასწავლებ, წინ მივდივართ. მართლა რაღაც სასწაულის საღამო გამოვიდა. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ასე დამთავრდა 4-ვე ქართველმა გაიმარჯვა. ვაკვირებთ ახლა მოკრივეები, კრივის ფედერაცია, ყოველთვის გავაკეთოთ ასეთ შეჯიბრები და უფრო დიდი შეჯიბრი შევთავაზოთ ჩვენ მაყურებელს. პირველ რიგში მინდა ჩვენ ქართულ სპორტსმენებს, ბიჭებს მიულოცო გამარჯვება, განსაკუთრებით ლაშა გურულს, რომელსაც მთელი ქალაქი გულშემატკივრობდით და სწორედ ეს არის კარგი მაგალითი, როგორ შეგვიძლია, რომ ჩვენ ყველა ერთად კიდევ მეტ წარმატებას მივაღწიოთ. მართლაც შესანიშნავი ბრძოლაა ჩვენს ბიჭებად, თავდადებაა ჩვენს და მინდა წარმატებები ვუსურვო. რამოდენიმე წუთს ეს იყო პირველი ბრძოლა და ესე რომ ვთქვა დებიუტი და მინდა წარმატებები ვუსურვო იმ დიდ გზაზე, რაც წინ ელოდება.